შვილს რომ 20 წლის ასაკში მხოლოდ ერთი ხმოვანი შეტყობინება დაუტოვა, რას ეტყოდი? ეუფ. ეუფ. ალბათ რა ვეტყოდი, რომ იმედია კარგად არის ჯანმრთელათა. და ისეთ ასაკშია, რომ ეხლა გონია, რომ ყველაფერი ან იწყება, ან მთავრდება, უფრო სწორედ მთავრდება ხოლმე, მაგ ასაკში რაღაცები გონია. და ვეტყოდი, რომ არავითარი კომპრომისები საკუთარ თავთან, ეხა იწყება ცხოვრება. ბევრი იმეცადინოს, ბევრი გაერთოს, იმიტომ რომ ასაკი არ მეორდება. მეგობრებს გაუფრთხილდეს, კბილები გაიხეხოს ყველა პონტში, კბილები მნიშვნელოვანი თემა არის. არ გაგისწორდება მამა სტომატოლოგთან, რომ აღარ გაკბილები. მაგ ვოისს რო უტოვებს, აი სპეციალურად ერთი ვოისია და კბილები გაიხეხება. მე აღარ ვარ, რავი. არ ვიცი, იცოდეს რომ ყველაფერზე მეტად მიყვარს, აზე არა ვსვამ. ანუ მე კიდე გამია სადაც ვარ და მოქმედ და ჩემი კი მოკოცი რა. თუ არა და ამას ნახავ და ჩემი პოდკასტი მე და დედიკოსი არ გინახავ სადაც ბრიუსელში შეხავ, მაშინ იქ მე რაღაცა ეგ მე ამაყება რომ ეგეთი პოდკასტი არსებობს, რაღაც სამი ვიყავით ორი ვიყავით. და მაგას მაგ იდეით ვწერდით, რომ დიდი ვიჭირო იქნება, მგონია რომ სხვა საკრალურობით შეხებთ ამ ყველაფერს. ოკეი.